მოგესალმებით ინგა. მოგესალმებით. Ну, პირველი სკოლისა ხა ჩვენ შანსებს რაც შეეხება, ჩვენი შანსები ამ კვლევაში ვერ იქნებოდა ასახული ობიექტური მიზეზების გამო, როდესაც ეს კვლევა ჩატარდა, მაშინ რესპუბლიკური პარტია ჯერ კიდევ იყო კოალიცია ქართული ოცნების წევრი და ამიტომ ჩვენი ასე ვთქვათ თუ რაიმე რეიტინგია, ეს გარკვეულწილად არის მოქცეული იმ კოალიციის რეიტინგშიც და შესაძლოა და წინასაარჩევნო ჩვენ ძირითადად ეს გვეგულება ის ხალხი რომელიც ჩვენი ხმის მომცემია არამხოლოდ იქ ვინც კოალიციის ამორჩეველია იყო აი ამ კლევის დროს არამედ მათ შორის ვისაც არა აქვს ჯერ გადაწყვეტილება მიღებული და არ იცის ხმავის ისეს ამიტომ ჩვენს რეიტინგზე ვერაფერს ვერ მოგახსენებთ უბრალოდ ამ კლევაში ვერ იქნებოდა ასახული ეს ერთი ხა მეორე რაც შეეხება ამ ეგრეთ წოდებულ მაიდნის დაანონსებას და სხვა რაღაცებს ხა მე აქ უსმენდი წინა გამომსვლელებს და ნუ ახლობები დავი რა ვიცი ხა ისეთი შეთამბეჭდილება დამჯერო აქ იმდენად იმ კლევის შეფასება არ იყო რამდენადაც რაღაც ამერიკული იმპერიალიზმის რაღაც ვერაგულ ხრიკებზე იყო ლაპარაკი რომელიც მიმართულია რაღაცა ქართული ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად რაღაც აი ასეთი შეთამბეჭდილება დამჯერო ხა ისეთ რა არის არ შეიძლება ალბათ ასე მიდგება იმიტომ რომ ხა კლევა არის კლევა ასახავს რაღაც გარკვეულ განწყობებს შედარება ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროსთან ნუ არის თავისთავად არასწორი იმიტომ რომ იმ დროს არც ეს კვლევა არ იყო რელევანტური და არ ასახავდა იმ რეალურ განწყობებს, იმიტომ რომ ნუ ყველაფერსო თავი დავანებოთ, ადამიანებს შიშის განცდა ჰქონდა ძალიან ბევრი და უბრალოდ არ ამბობდნენ, ეხა რომ მივიდოდა ვიღაცა და მეუტანდა ანკეტას და შეეკითხებოდა ნაციონალურ მოძრაობას, უჭერ თუ არა მხარსო, ბევრი ეუბნებოდა რომ უჭერს მხარს, სინამდვილეში არ უჭერდა. ეხა მე თვითონ პირადად ვიცნობ არაერთ ასეთ ადამიანს, თქვათ თუნდაც აი ბიზნეს წრეები და რომელსაც ეხლა თვითონ აქვს ნათქვამი რომ მე რო უთხრა, ეხა რომ ამას არა ვარ ნაციონალური მხარდამჭერი მოძრაობის მხარდამჭერი ჯერი ხვალ მომადგენლებიან და წარმართვენ ამ ბიზნესს. ასე რომ ინდროინდელ კვლევებზე საერთოდ არც კი ღირს შედარება. რაც შეეხება დღევანდელ სიტუაციას, ახლა ჩვენც გვაქვს ასე თქვა კვლევებს, ჩვენც ვატარებთ, ჩვენც გვაინტერესებს ის რეალობა, რაც ქვეყანაშია. მე ვერ ვიტყვი ციფრებზე, შეიძლება ციფრები მეთოდოლოგიის და მიხედვით იყოს სხვადასხვა, მაგრამ ტენდენცია ასე თუ ისე სწორად არის ასახული ამ კვლევაში, ანუ ის ტენდენცია, რომ პირველზეა ქართული ოცნება, რომელსაც კლება აქვს და სერიოზული კლება აქვს და ეს რეალობაა რომ მას გადავხედო დინამიკას, უბრალოდ ნახოთ რამდენმა ადამიანმა მისცა ხმა, თქვათ გიორგი მარგველაშვილს 2013 წელს, ნუ კაი 2012 წელს არ პოლიტიკურ არმეგედონს არ შევეხო. აჰა. მე რომ ნახოთ 2014 წელს უკვე თვითმართველობის არჩევნების მერე რამდენი ხმა 400,000 ხმა აქვს დაკლებული უკვე ქართულ ოცნებას 2014 წელს 2013 წელთან შედარებით. ერთ წელიწადში 400,000 ხმა დაკარგული და იმის მერე კიდე ორი წელი გავიდა და ნუ არ ამგონია რომ მომატებოდა, აი ძალიან ეჭვმებარება ყველა მონაცემით მას კიდე კლება ექნება და ძალიან ბევრია ეს ადამიანი ვინც არ არის ჩამოყალიბებული. ასევეა ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ძალიან მყარია მოჩეველი ყავს. კლება მასაც აქვს 2013-14 წლებში, მაგრამ გაცილებით ნაკლებია დანაკარგი, ვიდრე თქვა ქართულ ოცნებას თუ 100,000-ობით აქვს დანაკარგი. თქვა ნაციონალური მოძრაობის დანაკარგი 100,000-ობით განისაზღვრება. თქვა 10,000 კაცი მოაკლდათ. პლუს ქართული ოცნების შემთხვევაში გასათვალისწინებელია ის, რომ ეს კლევები არის ჩატარებული ერთიანი კოალიციის პირობებში, ანუ მე თუ ვარ რესპუბლიკელების ამომრჩეველი სიტყვაზე ვამბობ. თავის დროზე როცა ეს კვლევა ტარდებოდა, მე მივცემდი ხმას ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ მაშინ არ იყო გადაწყვეტილი თქვენი ცალკე კენჭის ან მრეწველების ან სხვების. რა თქმა უნდა, ეს თავისთავად აჩენს ხა თუმცა ზოგს აქვს იმის ილუზია, რომ თქვა ვიღაცა რომ გადის, შეიძლება ვიღაცა შეემატოს ამის გამო. მე მაინც გონია რომ კოალიციის დაშლის შემდეგ, ანუ როდესაც ცალ-ცალკე გადის, მე ძალიან ეჭვმებარება რომ რაღაც ბევრი მოემატოს ამით ქართულ ოცნებას, პირიქით უფრო მგონია რომ დააკიდება. თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა, ამას გვაჩვენებს რეალობა და შემდეგი კვლევები. ხა მე ვერ ვიტყვი ასე ზუსტად, ეს გამოსაკვლევია, სანახავია. მე მგონი პოლიტიკოსები სერიოზულად უნდა მიუდგეთ ყველა კვლევას, NDI-ს კვლევასაც, გავითვალისწინოთ ის შემდგომა. შეიძლება რაღაც ზოგი ციფრი ასე დაждდეს, ისე დაждდეს, მაგრამ ის ტენდენცია რაც ნაჩვენები ეს არის რეალური ტენდენციები. ხალხი რა ხელისუფლებით უკმაყოფილოა, ძირითადად ეს უკმაყოფილების განცდა რო არსებობს. რა ვიცი, ახლა თუ ჩვენ თვალსაჩინოებით და ვიტყვით რომ 100 არ არის ერთია. თუ ჩვენ ავდგებით და იმ ხალხს დაუწყებთ ჩხუბს მერე რომ რატო ხარ უკმაყოფილო და კმაყოფილი უნდა იყო, მე არ ამგონია რომ ამით რაღაც მეტი ხმებში მიემატო, ხო? ეგერთი მომენტი, რაც შეეხება იმ ევრომაიდანს და სტრაგა, ეს აბსოლუტურად გამორიცხულია, იმიტომ რომ ჯერ ერთი ასე არ ხდება, რა ხელოვნურად არანაირი რევოლუციები ქვეყანაში
არანაირი რაღაცა მაიდნების მოწყობა არ ხდება. უკმაყოფილება მარტო იმის ხელისუფლების მიმართ კი არ უნდა იყოს. ადამიანებს თუ აღარ აქვთ განცდარო არჩევნები გაყალბდა და ჯერჯერობით არჩევნების გაყალბება არ მოხდარა, რა ახალი ხელისუფლების პირობებში ეს პლუსი ნამდვილად არისო. თუ არ გაყალბდა არჩევნები და რეალურად უნდა ვთქვათ, რომ არგველაშვილის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებიც ეს გაყალბება ნაკლებად. თუ ობიექტურად ჩატარდება, ვირამდე ხმას მიიღეს, მე ეს გინდა გააპროტესტო წაგებულმა, შეიძლება ბევრი აპროტესტოს, მაგრამ ვერ აიყოლიებს მასას და ხალხს, იმიტომ რომ ვერ დამალავ გაყალბებას. ეს ერთი მომენტია. მეორე მომენტია, რომ თქვათ, იგივე ნაციონალურ მოძრაობას, რა შეიძლება თქვათ, ქართულოსნებს ხარ ყავდეს, ისე ბევრი მხარდამჭერი შეიძლება კი არა, ნამდვილად არ ყავს ახლა ისე ბევრი მხარდამჭერი, როგორც 2012 წელს, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ დანარჩენი პარტიები, რომლებიც თქვათ, იგივე თავისუფალი დემოკრატის ამორჩეველი, ჩვენი ამორჩეველი, ლეიბორისტული პარტიის ამორჩეველი, მითუმეტეს პატრიოტთა ალიანსის და ნინო გურჯიანოძის ამორჩევლები იქნებიან ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად რაღაცა მეიდანზე. ეს არ მოხდება პირდაპირ ვიტყვი და გამორიცხულია აბსოლუტურად. ამიტომ ეხა არ ამგონი ამას ვინმე სერიოზულად განიხილავდეს ამ სცენას. მე მგონი ეს თვითონ ქალბატონი ნინო თვითონ ცდილობს რაღაცა ამით რაღაცა NDI-ის და ამერიკული იმპერიალიზმის და ნაციონალური მოძრაობის რაღაც ერთობლივ ერაგულ ხრიკებზე რაღაც მინიშნებით რაღაც ამორჩევლის გულის მოგება. სწორედ სერიოზულად ფიქრობდეს ისიც, რომ რაღაცა რევოლუციური სცენარი შეიძლება განვითარდეს, მე არ ამგონი. ბატონო დავით, ერთი კითხვა მინდა კიდევ, რომ დაგისვათ, ამ კვლევების პარალელურად 2 დღით ადრე გამოქვეყნდა ნომერ 1-ელი პრობლემების ჩამონათვალი კვლევების მიხედვით. მე მინდა კითხვა დაგისვათ, ფაქტია, ვინმე ენდობა თუ არ ენდობა, ხელისუფლების რეიტინგი 4 წლის მერე ისედაც ბუნებრივად ეხა ვიცით, რომ არის დავარდნილი და როცა ამ კვლევებით პირველ თემებად არის უმუშევრობა, სიღარიბე, ლუკმაპურის არქონა ადამიანების ძირითადი ნაწილისთვის და უკიდურესი გაჭირვება, რა შანსებს ხედავთ ხელისუფლებისას ამ არჩევნებში? მოვა თუ არა კვლავ ქართული ოცნება უმრავლესობით და რა შანსები გაქვთ თქვენ რესპუბლიკას? მე ვერ გეტყვით, თქვენ ძირითადად მუშაობთ იმაზე, რომ რესპუბლიკური პარტია მოვიდეს და შეიძლება სოლიდურად პარლამენტში და მე როგორ შედგება უმრავლესობა და ვისთან ერთად დავინახავთ ამას ქართული ოცნება, როგორ წარმართავს წინასაარჩევნო კამპანიას, ამაზეც ბევრი რამ არის დამოკიდებული. რაც შეეხება აი იმ კლუბებს, ოდესაც ადამიანთა უმრავლესობა ნომერ 1-ელი პრობლემა დასახელებს ეკონომიკურ გაჭირვებას, მე რაც თავი მახსოვს და რას კი კვლევა მახსოვს საქართველოში, ეს არის ყოველთვის ასე. ყოველთვის არის პირველ ადგილზე ეკონომიკური მდგომარეობა, ყოველთვის არის პირველ ადგილზე უფულობა, ყოველთვის არის დაუსაქმებლობა. ეს არის ნომერ 1-ელი პრობლემა, ყოველთვის ასე იყო და აქ იმაზე კი არა ლაპარაკები, ვინ ხელისუფლება მოწონს თუ არა, იმდენად ვის ჩათვლიან ის ადამიანები, აი ამომრჩევლები ვის ჩათვლიან, რომელ პოლიტიკურ ძალას ჩათვლიან იმის შემძლედ, რომ ეს კრიზისი ასე თუ ისე გადაეჭრას და რაღაცნაირად გაუმჯობესოს მდგომარეობა. თუ ჩათვალეს, რომ დაუშვათ ხელისუფლება ხოლმე ასე და სხვები კიდევ უარესები არიან, შეიძლება ისო ხელისუფლებას დაუჭირო მხარი. თუ ჩათვალეს, რომ ხელისუფლებისგან არაფერ ხერიანი აღარ გამოდგება და სხვა ძალები უნდა ეძებონ, ზებნია სხვა ძალას. ამის მიხედვით ძალიან რთულია მსჯელობა და მე მგონი ვერ იმსჯელებ. მადლობა. ყველა ამ საარჩევნო სუბიექტმა თვითონ უნდა იფიქროს და თვითონ შესთავაზოს ამომრჩეველს და თავისი პროგრამა, თავისი ხედვა და დანარჩენი ამომრჩევლის გადასაწყვეტია. წარმატება მინდა გისურვოთ, ბატონო დავით, რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი დავით ზურაბიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.